ასეთია სურათი შმაგი კუპატაძის ქუჩაზე. Ჭარბი რაოდენობით მოსულ ნალექს საყრდენმა კედელმა ვეღარ გაუძლო და ჩამოინგრა. Grevas მსხვერპლი არ მოჰყოლია, მაგრამ დაზიანდა საცხოვრებელ სახლებამდე მისასვლელი გზა. Შვიდი ოჯახი ახლა შემოვლითი გზით სარგებლობს. Გაბზარული იყო ეს მიწისძვრა რო იყო მაშინ და ახლა გუშინ წინ წვიმი რო იყო ძალიან წვიმები მაშინ ჩამოინგრა ეს დაბლაკედელმა უღალატა აი დაბლაკედელმა ეს რო გამოვიდა სუნთლიანად წამოვიდა მე იქიდან ისე ფაქტიურად სახშესასვლელი შვიდი ოჯახს არ აქვს ახლა აქიდან დადიოდა შვიდი ოჯახი ამგზა და ჩაეკეტა შვიდი ოჯახს ვეღარ შედიან სახლში რა ვიცი შეგვიდე რო რა ნავხოთ რაღაცა დაგეხმარები და გავაკეთებთ რა ვიცი თავრომონთქვა რომ ჩვენ აღვადგენთ რა ვიცი ხანგრძლივი ზამთრის შედეგად მიყენებული ზიანის აღწერა მუნიციპალიტეტის გამგებელმა გოგი ჩიკვილაძემ არქიტექტურის სამსახურს პირადად დაავალა. განცხადება ამის შესახებ მუნიციპალიტეტის გამგებელმა ორშაბათის ოპერატიულ შეხვედრაზე გააკეთა, რომელსაც მყისიერი რეაგირება მოყვა და უკვე მეორე დღეს არქიტექტურის სამსახურმა იმ პრობლემების ერთი ნაწილის ნუსხა წარადგინა, რომელიც უხნალექიანმა ზამთარმა გამოიწვია და რომელიც სასწრაფოდ საჭიროებს მოგვარებას. Ერთ-ერთი მათ შორის კუპატაძის ქუჩაა. ნოემბრის დასაწყისიდან დაიწყო თოვლი და გაგრძელდა მიმდინარე წლის დაახლოებით მარტის შუა რიცხვებია და დღესაც უკვე ფაქტიურად თოვლის საფარი დევს ქალაქში. Ну, ხანგრძლივმა თოვამ ქალაქის ტერიტორიაზე მოგეხსენებათ, რომ ჯეათურა რთული რელიეფის მქონე ქალაქია, აქედან გამომდინარე, ну, ძირითადად ვთქვათ როგორც საერთო სივრცეები, ასევე საგარმიდამო ნაკვეთები მოწყობილია ძირითადად ხელოვნურად მოსწორებულ ტერიტორიებზე, შექმნილია საყრდენი კედლები, რომლებიც თქვათ ხანგრძლივი ექსპლუატაციის გამო დროდადრო გამოდიან წყობრიდან. ამ თქვათ ფაქტორს ემატება აი ეს ატმოსფერული ნალექი, ემატება ყინვები და ეს საფრთხეს უქმნის ძირითადად ბზით კონსტრუქციას და დღეს მდგომარეობით ქალაქის ტერიტორიაზე ისეთი ადგილები, რომლებიც თქვათ ასეთი მოძველებული იყო, თქვათ აი ამ ნალექმა დაასუსტა და აი დაახლოებით არის რამოდენიმე ადგილი, რომელიც უკვე ჩამოინგრა და ჩამოიშალა. Ну, ფაქტებია დღეს მდგომარეობით ასეთი, რომ არის შმაგი კუპატაძის ქუჩაზე საყრდენი კედელი ჩამონგრეული, რომელმაც საფრთხე შეუქმნა საერთო სივრცეს, შეუქმნა საცხოვრებელ სახლს და აქედან გამომდინარე მდგომარეობა შესაძლებელია, ну, ისე გართულებული ამიდის გამო კიდევ და კიდევ გართულდეს და მუნიციპალიტეტის გამგეობა თავიდან ბოლომდე ყველაფერი შეისწავლა, მდგომარეობა აღწერილია, საპროექტო დოკუმენტაცია, ну, არსებული სიტუაცია აზომილია და მიმდინარეობს გარკვეულწილად, ვთქვათ, გამოსავალის მოსაძებნად მიმდინარეობს მუშაობა. არის ადგილები, რომლებიც საუბნო გზებზე პრობლემას ქმნის და, ну, ეს მონაცემები დაიდება, დაიწყება განხილვა და როცა უკვე ამიდებიც მოგცევს ამის საშუალებას, დაიწყება ეტაპობრივად სამუშაოების შესრულება. საყრდენი კედლები დაზიანდა და ანალოგიური ვითარებაა ტყაბლაძის, თბილისის და კიდევ რამდენიმე სხვა ქუჩაზე. საყრდენი კედელი ჩამოინგრა მდინარე ყვირილას სანაპიროზე. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მსგავსი საკითხები რეაგირების გარეშე არ დარჩება. ვთქვათ, საფრთხე არის შექმნილი აბაშიძის ქუჩაზე, მოგესენებათ, ну, ისედაც რთული რელიეფია და პლუს ამას ემატება ესე იგი ინტერნაციონალის ქუჩიდან არსებული ესე იგი კლდოვანი მასა ყინვის გამო დაიშალა და მოსაზრე აბაშიძის ქუჩაზე ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლს ნუ საფრთხე შეუქმნა იმ ხრივ რომ საკმაოდ დიდი ზომის ლოდები ჩამოწვიდა, რომელსაც გარკვეულწილად სახლის მზიდი კონსტრუქცია ნაწილობრივ დააზიანა და ვთქვათ იქაც მონაცემები სრულად გვაქვს და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად რაღაც გარკვეული დახმარება გაუწიოთ. დღეს მდგომარეობით რახან ნაწილობრივ თოვლი გაქრა ქალაქში, მიმდინარეობს ესე იგი ტერიტორიების შემოწმება, აი ამ დაზიანებული ნაწილების აღწერა და სამომავლოდ როცა უკვე სამშენებლო პროცესის გარემართება დაიწყება, ვთქვათ, ну, დაზიანებების და ასეთი რიგი, ვთქვათ, ხარვეზების აღმოფხვრა, გაკეთება ალბათ დეფექტური აქტები. იგივე ჭარბი ნალექის გამო ჩამოცვიდა კლდიდან ლოდები რამდენიმე დღის წინ.
გადამაგრებითი სამუშაოების პირველი და ძირითადი ნაწილი უკვე დასრულებულია და გასული წლის შემოდგომაზე შესრულებულმა სამუშაოებმა საშევარდნოს კლდეზე ზამთარს გაუძლო. Გამოცხადებული იყო ტენდერით და უკვევალდებულება ქონდა შემსრულებელს, რომ გაეკეთებინა სამუშაოები. პირველი ეტაპი დასრულებულია, დღეს მდგომარეობით მეორე ეტაპზე ჩატარებულია ტენდერი, გამოვლენილია გამარჯვებული და ესე იგი, ნუ ისევ და ისევ ამიდის, ვთქვათ, იმ უამიდობის გამო შეჩერებულია დღეს მდგომარეობით სამუშაოები. კი, გაამართლა გარდა იმისა, რომ ვთქვათ, იმ ადგილის გარდა კიდევ ბევრია ისეთი ცუდი ადგილები, სადაც გარდა ვთქვათ ყინვებისა, ისედაც არის მოსალოდნელი ვთქვათაცვენა, მაგრამ იმ მონაკვეთში აი ერთი კენჭიც კი არ არის ჩამოვარდნილი, თორე მოსახლეობა, რომლებიც იმ ზეგანის დაბლა ცხოვრობს, ყოველთვის გვაწუხებს და მტივნეულია ეს ჩვენთვის მუნიციპალიტეტის, მაგრამ ის ადგილი დღეს მდგომარეობით ყველანაირად ამართლებს შესრულებულ სამუშაოს. მეორე ეტაპზე უკვე სამშენებლო მასალა, რაც საჭირო ინვენტარია, შეძენილია ყველაფერი, ამიდების გამოსვლისთანავე დაიწყება. ფრიდან 25-ის საბაგირო გზამდე იქაც რთული მონაკვეთია, გასულ ნუ სადღაც 2-3 წლის წინ მოხდა უბრალოდ ჩამოწმენდა, მაგრამ სულ რაღაც 4-5 დღის წინ კვლავ მოხდა ისევე საკმაოდ დიდი ზომის ლოდების ჩამოწმენა და საქმის კურსია დეპარტამენტი, რომელიც უშუალოდ ვადებულია იმ მონაკვეთის თქვათ უზრუნველყოფისთვის და ისინიც განახორციელებენ სათანადო სამუშაოებს. ჩამონგრეულმა კედლებმა კუპატაძის ქუჩის მობინადრეებს კიდევ ერთი პრობლემა შეუქმნა. გრევისას საკანალიზაციო ქსელი დაზიანდა. კანალიზაცია გაფუჭდა, რომ ამის გამონგრეულ შენდა იმ კანალიზაციას მიდებს ვაკეთებ ახლა. ანალოგიური პრობლემები ყველა ქუჩაზე დროულად მოგვარდება. აცხადებენ ადგილობრივ ხელისუფლებები.